Ქალბატონებო და ბატონებო, მოხარული ვართ, რომ დღეს საქართველოში მასპინძლობთ არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნის ძირითადი სტრატეგიული პარტნიორის, ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტს, არამედ ამ მოკლე პერიოდში შეძენილ საქართველოს დიდ მეგობარს, ბატონ მაიკ პენსს და მოხარული ვართ, რომ იგი ჩამობრძანდა მეუღლესთან ერთად. მიუხედავად ჩვენი მოკლე გაცნობიტი შეხვედრის შემდეგ, პატივი მქონდა ვიცე-პრეზიდენტის მიწვევით გამემართა შეხვედრები ვაშინგტონში, დღეს კი თბილისში გავაგრძელეთ ჩვენი დიალოგი. თქვენი სტუმრობა, ბატონო ვიცე-პრეზიდენტო, ხელისუფლებაში მოსვლიდან უმოკლეს პერიოდში ადასტურებს პრეზიდენტ ტრამპის და თქვენს დიდ სურვილს გააღრმავოთ საქართველოსთან სტრატეგიული პარტნიორობა და მეგობრობა, რისთვისაც მე დიდ მადლობას გიხდით. წელს 25 წელი შესრულდა ჩვენი დიპლომატიური ურთიერთობების დამყარებიდან და ამ პერიოდის განმავლობაში ამერიკის როლი ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული და ეკონომიკური განვითარების, სუვერენიტეტის განმტკიცების და ნატოში გაწევრიანების გზაზე იყო და არის უმნიშვნელოვანესი. თქვენი დახმარების შედეგად საქართველოს დღეს აღარა არც საბჭოური და არც პოსტსაბჭოური ქვეყანა. დღეს ჩვენ ვართ ევროკავშირთან ასოცირებული ევროპული დემოკრატია. ასევე ჩვენ ამაყავთ ამერიკელებთან ერთად გლობალური უსაფრთხოების სადარაჯოზე და ჩვენი კონტრიბუცია შეგვაქვს რეგიონული სტაბილურობის პროცესში. ქართველი ხალხი დიდად აფასებს ამერიკელი ხალხის მეგობრობას, გვერდით დგომას და მტკიცე მხარდაჭერას. ბატონო ვიცე-პრეზიდენტო, ჩვენ დღეს ვისაუბრეთ კიდევ უფრო მეტ სიღრმეებზე ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის. პირველ რიგში მინდა გამოვყო და მივესალმო ჩვენს თანამშრომლობას თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში. თქვენი შეხვედრა ღირსეული პარტნიორის წვრთნების მონაწილე ქართველ და ამერიკელ ჯარისკაცებთან ერთმნიშვნელოვნად ადასტურებს ამერიკის შეერთებული შტატების მტკიცე მხარდაჭერას როგორც საქართველოს სუვერენიტეტის განმტკიცების, ისე ჩვენი ქვეყნის ნატოში ინტეგრაციის მიმართ. წელს ჩვენ შევათანხმეთ ერთობლივი სამოქმედო გეგმა, რომელიც უზრუნველყოფს საქართველოს თავდაცვის უნარიანობის განმტკიცებას, რაც უმნიშვნელოვანესია ჩვენი ქვეყნის და რეგიონის სტაბილურობისა და მდგრადობისთვის. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ძალიან დიდი ფინანსური დახმარება გაუწია საქართველოს მთელი ამ 25 წლის განმავლობაში. და ჩვენ დღეს მოხარული ვართ, რომ ჩვენ უფრო მეტად საინტერესო ხდებით ამერიკული ბიზნესისთვისაც. ჩვენ დღეს გვაქვს ერთ-ერთი საუკეთესო ბიზნეს გარემო, კორუფციისა და ბიუროკრატიის ძალიან დაბალი მაჩვენებლით და დაბალი გადასახადებით, რაც ამერიკული ბიზნესისთვის სარგებლის პოვნის საუკეთესო შესაძლებლობა გახლავთ. ჩვენი მიზანია ამერიკულ ბიზნეს ინტერესებს შეუქმნათ საუკეთესო პლატფორმა რეგიონში და ნიშანდობლივია ამერიკული კომპანიების დაინტერესება და ჩართულობა ჩვენთან მიმდინარე რეგიონული მასშტაბის მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებში. კონტი ჯგუფის ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის კონსორციუმში ჩართვასთან ერთად მივესალმებით თანამშრომლობის დოკუმენტის გაფორმებას ანაკლიის პორტის კონსორციუმსა და ამერიკულ სოფლიოში ერთ-ერთ ლიდერ პორტ ოპერატორ კომპანია SSA Marine შორის, რომლის მიხედვითაც ეს კომპანია ოპერირებას გაუწევს საკონტეინერო ტერმინალს და ასევე განახორციელებს ინვესტიციას პროექტში, რომელიც გახლავთ დღევანდელობის ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი საქართველოში. აღნიშნული ფაქტი კიდევ ერთხელ ადასტურებს ამერიკული ბიზნესის მზარდ ინტერესს და ჩვენი ქვეყნის რეგიონულ ჰაბად გარდაქმნის დიდ პოტენციალს. ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად არაერთი მნიშვნელოვანი ენერგეტიკული პროექტი განვახორციელებთ ბოლო 25 წლის განმავლობაში, რომელიც უზრუნველყოფს ევროატლანტიკური ენერგოუსაფრთხოების მდგრადობას და ჩვენ მზად ვართ გავაგრძელოთ მუშაობა ამ მიმართულებით მომავალშიც. ჩვენ ვართ ის პარტნიორი, რომელიც მზად ვართ ამერიკის შეერთებულ შტატებთან მაღალი დონის სავაჭრო და საინვესტიციო ურთიერთობებისთვის, რომელიც ორმხრივ ეკონომიკურ სარგებელზე იქნება დაფუძნებული. საქართველო ამერიკისთვის რეგიონში მნიშვნელოვან პარტნიორს წარმოადგენს, ასევე იმის გამოც, რომ ჩვენ გვაერთიანებს საერთო ღირებულებები, ისეთი როგორიცაა დემოკრატია და ადამიანის უფლებები. ამერიკამ დიდი როლი ითამაშა ჩვენი დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობაში.
ჩვენი დემოკრატიული განვითარება კი წინაპირობა გახლავთ იმისა, რომ ჩვენ შევძლებთ მდგრადი და სტაბილური სახელმწიფოს განვითარებას, რომელიც უზრუნველყოფს თითოეული მოქალაქის უფლებების დაცვას და კულტურული თვითმყოფადობის შენარჩუნებას. ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა უმნიშვნელოვანესია საქართველო-რუსეთის კონფლიქტის მშვიდობიანი დარეგულირების პროცესში. ჩვენ ძალიან ვაფასებთ ამერიკის შეერთებული შტატების მტკიცე და ურყევ პოზიციას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისადმი. უპრეცედენტო იყო პრეზიდენტ ტრამპის, პირადად თქვენი ბატონო ვიცე-პრეზიდენტო და ახალი ადმინისტრაციის და კონგრესის მიერ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილებები. ჩვენ დღეს ვისაუბრეთ იმ დიდ გამოწვევებზე, რომელიც ოკუპაციის შედეგად ჩვენს ქვეყანას აქვს. ამერიკის შეერთებული შტატები დიდ როლს თამაშობს ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების ფორმატში და მნიშვნელოვანია, რომ მაღალი დონის ჩართულობით მოძებნილ იქნას კონკრეტული გადაწყვეტილებები საქართველოს ტერიტორიის დეოკუპაციის და უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად, ისევე როგორც კონფლიქტის პოლიტიკური დარეგულირების მიმართულებით. დაბოლოს მინდა ერთმნიშვნელოვნად დავადასტურო, რომ საქართველო იყო, არის და იქნება ამერიკის შეერთებული შტატების გვერდით, როდესაც საქმე ეხება მსოფლიოში არსებულ ყველა მნიშვნელოვან გამოწვევას თუ საფრთხეს. ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა ორიენტირებულია როგორც საქართველოს, ისე რეგიონული და გლობალური უსაფრთხოების განმტკიცებაზე, მშვიდობიანი და დემოკრატიული განვითარების ხელშეწყობაზე. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ვიზიტის უაღრესად დიდ მნიშვნელობას და მიღწეულ შედეგებს. მეტად ვაფასებთ, რომ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში არსებული არაერთი გამოწვევის მიუხედავად ვიცე-პრეზიდენტი პირველი ორმხრივი ევროპული ტურნეს ფარგლებში ეწვია საქართველოს. ასევე მსურს მადლობა გადაუხადო ჩვენს ამერიკელ კოლეგებს საქართველოში სტუმრობისა და ორმხრივი თანამშრომლობის გაღრმავებაში მათ მიერ შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის. დარწმუნებული ვარ, ერთობლივი ძალისხმევით კიდევ უფრო გავაღრმავებთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობას. ამავდროულად მოხარული ვართ ვიცე-პრეზიდენტს და მის მეუღლეს, ასევე ჩვენს ამერიკელ სტუმრებს გავაცნოთ ქართული კულტურა და ისტორიული მემკვიდრეობა, რომლითაც ესოდენ ამაყობს ქართველი ერი. დიდი მადლობა. Prime Minister Კვირიკაშვილი, thank you so much for those words. Ბატონო პრემიერო, ძალიან დიდი მადლობა თბილი სიტყვებისთვის. იმ სტუმართ მასპინძლობის, რომელიც გამოჩენ ჩემი და ჩემი მეუღლის მიმართ, ძალიან დიდი პატივი იყო თქვენი სტუმრობა თეთრ სახლში. და ახლა ჩემი ვიზიტი ამ ისტორიულ ქვეყანაში. პრეზიდენტ დონალდ ტრამპის გზავნილი გახლავთ, რომ ჩვენ ხარს გიჭერთ, თქვენ გვერდზე გიევართ. საქართველოს ხალხის გვერდს. მე შემიძლია ასევე ვთქვა, ის რომ ამერიკა ნომერ პირველია, ეს ნამდვილად არ გულისხმობს იმას, რომ ამერიკა მარტო გახლავთ ამ გზაზე. ამერიკა საქართველოს ხალხის გვერდზე დგას. დღევანდელი წელი 25 წლის აღნიშნულია ჩვენი დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების. საქართველო იმყოფებოდა ერებისა და ცივილიზაციების იმყოფება ცივილიზაციის გზაგასაყარზე. ათასწლეულების განმავლობაში ქვეყანამ შექმნა უდიდრესი ტრადიციები, გააჩნია საკუთარი ენა, თვითმყოფადობა, გუშინ საღამოს პირველად ვეზიარე ქართულ სუფრას, ქართულ სამზარეულოს, ტრადიციულ ფოლკლორს, სადაც შესრულებული იყო აფხაზური, ოსური სიმღერები და ცეკვები. და ჩვენ დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ქრისტიანულმა ტრადიციებმა და ჩვენ ველი დღეს შეხვედრას საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან სიონის საკათედრო ტაძარში. ასევე მინდა ხაზი გაუსვა, რომ საქართველოს მოსახლეობის
გმირობა ყოველთვის დისტაბილიზებას ახდენდა ჩემზე. საქართველოს იმყოფებოდა ხალხთა საპრობილე საბჭოთა კავშირში. შემდეგ დაიმსხვრა ეს სასტიკი რეჟიმი და საქართველოს ხელი გაუწოდა დასავლეთისა და ევროპული ქვეყნების ხარდაჭერისთვის და ჩვენ and NATO even closer to your grasp, and it will strengthen the bond. კიდევ უფრო დავუახლოვდეთ საქართველოს. კიდევ უფრო ჩავწოდეთ მის შემართებას. კიდევ უფრო გავამყაროთ ჩვენი ურთიერთობები. ჩვენი ძალისხმევის სრული რეალიზაცია მოახდინოთ, რათა განხორციელდეს სტრატეგიული და უსაფრთხოების სიტუაციის კიდევ უფრო გამყარება. საქართველოს გახლავთ ამერიკის სტრატეგიული პარტნიორი. უკვე in Afghanistan. In Afghanistan alone, I say with a grateful heart, Georgia has provided more troops on a per capita basis than any other. And 31 brave Georgian soldiers have given their lives for the cause of freedom. ძალების წარმომადგენელი გადაისროლა ავღანეთის ნებისმიერი სხვა ქვეყნის წარმომადგენლები 31-მა საქართველოს მოქალაქემ სიცოცხლე შესწირა. მათი სონა მუდმივად ამერიკელების გულში დარჩება და ამერიკელები ქართველებთან ერთად გლოვობენ მათ დაღუპვას. ეს მიმდინარეობს გლობალური პარტნიორი, სადაც მრავალი ქვეყნის წარმომადგენელი მონაწილეობს, რაც საქართველოს აძლევს საშუალებას გაამყაროს თავისი თავდაცვის უნარიანობა. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი ამერიკის დახმარებისა საქართველოს თავდაცვის უნარის გამტკიცებაში. პრეზიდენტ ტრამპი და მე მხარს უჭერთ 2008 წლის ბუქარესტის სამიტის განცხადებას, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. ასევე ძალიან დიდი შთაბეჭდილების მომხდენია, რომ საქართველო 2%-ს ხარჯავს მთლიანი შიდა პროდუქტზე თავდაცვის სფეროზე. და ამით იზობს ნატოს წევრს ასწრებს, თუმცა ეს მძიმე რეალობით არის გამოწვეული. სულ 40 კილომეტრის დაშორებით რუსული ტანკები გახლავთ განლაგებული საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე. 20% გახლავთ საქართველოს ტერიტორიის ოკუპირებული და მე ხას უსვამ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მკაცრად გმობს რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციას. აშშ მხარს იცით ხარდაჭერას უცხადებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს და დონალდ ტრამპის ადმინისტრაცია ყოველთვის პასუხს გაცემს იმ ქვეყნებს, რომელსაც პრეტენზია ექნებათ საქართველოს სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა ხელყონ. ჩვენი ვალდებულებების თვალსაზრისით და ჩვენი პოზიციის გაჟღერებისთვის ხაზს გავუსვამ, რომ პრეზიდენტმა ტრამპმა ხელი მოაწერა და მალე მას საკანონმდებლო სახე მიეცემა სანქციებს, რომელიც რუსეთის წინააღმდეგ არის მიმართული. თუმცა ჩვენ სურს რუსეთის წინააღმდეგ სანქციების გაუქმება. ჩვენ გსურს რუსეთთან ურთიერთობები, მაგრამ ამის მიღწევა შეიძლება მხოლოდ მას შემდეგ, რაც რუსეთი გააუქმეს თავის დესტრუქციულ ქმედებებს. ჩვენ უკეთესი ურთიერთობა გსურს რუსეთთან, მაგრამ ბოლო დიპლომატიური ნაბიჯები, რაც რუსეთმა გადადგა, სამწუხაროდ საწინააღმდეგოს მეტყველებს. ჩვენ გავაგრძელოთ საქართველოსთან ურთიერთობას, გავაღრმავეთ მას, რათა საქართველომ შეძლოს გადაიტანოს რუსული აგრესიის შედეგები. ჩვენ ვიმუშავებთ ბიზნესის სფეროში, რაც ბატონმა პრემიერმა აღნიშნა. ჩვენ ბიზნეს ურთიერთობებს გავამყარებთ და მიმდინარე რეფორმები, ბატონო პრემიერო, ნათლად ცხადყოფს თქვენ ერთგულებას დასავლეთის მხარესთან ბიზნეს ურთიერთობების გამყარების თვალსაზრისით. მე მივესალმები იმას, რომ საქართველოში ყველა მოქალაქეს უფრო და უფრო მეტი შესაძლებლობები ეხსნება ეკონომიკური თვალსაზრისით. ანაკლიის პორტი გახლავთ საუკეთესო გამოხატულება ამ სფეროში. მრავალმილიონიან
პროექტში ანაკლის სპორტის თვალსაზრისით ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, რომ ჩვენ კიდევ მეტად შეგვიძლია გავამყაროთ ერთმანეთის ეკონომიკური განვითარება და ბატონ პრეზიდენტის სიტყვებს, დონალდ ტრამპის სიტყვებს კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვევ, ჩვენ თქვენ გვერდზე ვართ, ჩვენ ვაგრძელებთ მოკავშირეობას. საქართველოს მომავალი დასავლეთთან არის დაკავშირებული, ჩვენი ძალა ყოველთვის არის და იქნება ჩვენ ერთიანობაში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო პრემიერო, სომართ მასმედლობისთვის. მადლობთ აი იმ არი მიმართულებისთვის, რომლითაც თქვენი ქვეყანა მიდის, რომელსაც წვლილი შეაქვს საქართველოს ეკონომიკურ განვითარებაში და ჩვენ ურთიერთობაში. მოგესალმებით, სალომე ქოქიაშვილი, საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი. ბატონო ვიცე-პრეზიდენტო, თქვენ ბალტიისპირეთში ვიზიტისას თქვით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ყოველთვის დგას თავისუფლების სადარაჯოზე. მათ შორის ცნობილია ის ფაქტიც, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ყოველთვის იყო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის ძალიან მტკიცე მხარდამჭერი. იმ ფონზე, როდესაც გრძელდება საქართველოს რეგიონების ოკუპაცია და ჩვენ ვხედავთ, რომ ყოველდღიურად ირღვევა ადამიანის ფუნდამენტური უფლებები, იმ ადამიანებისა, რომლებიც ცხოვრობენ ამ ტერიტორიებზე ან არიან გადაადგილებული იწულებით. Როგორ ფიქრობთ, რა ქმედებები შეიძლება განახორციელოს საქართველოს პარტნიორებთან ერთად ამ პრობლემების მოსაგვარებლად? Well, as I said, the United States of America stands strongly. რომ ამერიკის შეერთებული შტატები კიცად უჭერს ხარ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. და ამას ვახორციელებთ იმ დღიდან, როდესაც რუსულმა ტანკებმა მოახდინეს 2008 წელს აბხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ოკუპაცია და ჩვენ გავაგრძელებთ აი ამ ყარ პოზიციაზე დგომ და ჩვენ კიდევ ერთხელ განვაცხადეთ ჩვენი ერთგულება საქართველოს სუვერენიტეტის საერთაშორისო აღერებული საზღვრებისადმი და უსაფრთხოების სფეროში პარტნიორობის გარდა ჩვენ გვჯერა ასევე რომ უფრო ძლიერი და განვითარებული საქართველო მიაღწევს ქვეყნის გამთლიანებას და ამერიკის შეერთებული შტატები გააგრძელებს ახალი გზების ძებნას. რისი მეშვეობითაც ჩვენ გავაძლიერებთ საქართველოს არამხოლოდ თავდაცვის უნარიანობის თვალსაზრისით, მაგრამ ეკონომიკურად დავეხმარებით ქვეყანას, რაც მოიტანს დამატებით დასაქმების საშუალებას, ეკონომიკურ წინსვლას და დარწმუნებული ვარ, რომ დადგება დღე, როდესაც ქვეყანა აღნიშნავს თავის ტერიტორიების დაბრუნებას. დიდი მადლობა შეკითხვისთვის, მადლობა მინდა გადავუხადო ბატონ ვიცე-პრეზიდენტს ძალიან კაფეო გზავნილისთვის და ძალიან მტკიცე მხარდაჭერისთვის, რომელიც საქართველოს აქვს უმთავრესი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. როგორც ითქვა, ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა არის ძალიან ღრმა პრობლემა, რომელსაც ჭირდება თანმიმდევრული მიდგომა ერთის მხრივ საქართველოში სტაბილურობის, ეკონომიკური განვითარების და დემოკრატიული განვითარების უზრუნველყოფის კუთხით, ხოლო მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობით თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი, რომ ამ კონფლიქტის მოგვარება და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი გზით, თანმიმდევრულობით, ჩვენი ეკონომიკური განვითარებით და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების, პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატების მტკიცე მხარდაჭერით. დიდი მადლობა. Ashley Parker from the Washington Post. Mr. Vice President, in light of Russia's retaliation against sanctions, as well as Russia's sending 100,000 troops to the eastern edge of NATO territory to drill, do you truly believe that რუსეთის საპასუხო ნაბიჯები მაგალითად ის რომ რუსეთმა გადაწყვიტა 100,000 სამხედრო მოსამსახურე გაეგზავნა ნატოს საზღვარებთან ცნების ჩასატარებლად და ასევე თქვენი რეაქცია ამაზე და თქვენ ასევე ბრძანეთ რომ ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს სწრაფას ნატოსადმი. და თქვენი აზრით
დაიცავს ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს რუსეთის თავდასხმის შემთხვევაში? Well, thank you for the question. ძალიან დიდი მადლობა. პრეზიდენტმა ტრამპმა გამაგზავნა მე აღნიშნულ ტურნეში, რათა ნათელი გზავნილი მიმეტანა ბალტიის ქვეყნებისადმი, საქართველოსადმი და მონტენეგროსადმი, რომ ამერიკის შეერთებული შტატები გვერდში უდგას მშვიდობის მოყვარე ქვეყნებს და ჩვენ ამას არა მხოლოდ სიტყვიერად, არამედ მედებებით ვამტკიცებთ. პრეზიდენტმა ხაზი გაუსვა, რომ ამერიკული კონტინგენტი პოლონეთში, ბრიტანული, რომელსაც ესტონეთში შევხვდი, ეს კიდევ ერთხელ მატერიალურად თვალნათლივ ასახავს იმას, რომ ჩვენ ერთგულები ვართ ჩვენი ვალდებულებების მეხუთე მუხლის მოთხოვნების. და 100,000-იანი რუსული კონტინგენტის გადასროლა გახლავთ კიდევ ერთხელ იმის დადასტურება, რამდენად მნიშვნელოვანია ნატოს პარტნიორები ერთ პოზიციებზე იდგნენ. და მე პრეზიდენტ ტრამპს და მე ვმოწამს, რომ რუსეთთან უკეთესი ურთიერთობის შესაძლებელია და როგორც პრეზიდენტმა ბრძანა ამას მომავალი გვანახებს. მაგრამ მოლაპარაკები მხარეებს შორის ყოველთვის იწყება თითოეული პარტნიორის პოზიციების აღიარებითა და პატივისცემით და იმ სანქციებს, რომელსაც ამ კვირას პრეზიდენტ ტრამპი ხელს მოაწერს, ამის მეშვეობით ჩვენი ქვეყანა ნათელ გზავნილს განახორციელებს ყველა ჩვენი მოკავშირის მისამართით, რომ რასაც ვაცხადებთ ზუსტად იმას ვაკეთებ. რუსეთის მხრიდან უკრაინის დესტაბილიზაცია, მხარდაჭერა, ტერორიზმის მხარდამჭერი რეჟიმებისა, როგორც გახლავთ ირანი, როგორც გახლავთ ჩრდილოეთ კორეა, რა თქმა უნდა ართულებს პროცესს, მაგრამ დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენ შევძლებთ ურთიერთგაგების საფუძველზე მომავალში რუსეთთან დიალოგის განხორციელებას. პრეზიდენტი ტრამპი თვლის, რომ თავის დროზე ამერიკის პოზიციის არამკაფიო განცხადების გამო შეიქმნეს რეალობა, იმიტომ რომ ამერიკა აულებდა წითელ ხაზებს და რეალურად არ მიყვებოდა თავის განცხადებებს და ამან მისცა სხვა მხარეებს თავისებური სიგნალი გაამხნევა ისინი, რომ ემოქმედათ და ჩვენ გამოვდივართ პრინციპიდან შვიდობა სიმტკიცე ჩვენ ქმედებაში და დარწმუნებული ვართ, რომ დიალოგი ჩვენ მოგვიტანს უკეთეს შედეგებს და ხანგრძლივი კონფლიქტების მოგვარების საშუალებას უკრაინაში, საქართველოში და მსოფლიოს სხვა რეგიონებში. Thank you, Mr. Vice President, and thank you for the question. I think the very clear and strong message, "We are with you," tells everything. Georgia faces endless provocations daily. Occupation line. ყოველდღიურ პროვოკაციებს აწყდება საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიაზე ბორდერიზაციის, ეთნიკური ქართველების გადაცებას, ადამიანის უფლებათა ხელყოფას იმ ხალხისა, რომელიც საოკუპაციო ხაზის გასწორებს and dedication. ამას ყოველდღიურად ხედავს, მაგრამ ეს ასევე გუმატებს ძალას, ერთგულებას იმ მიზნების მიღწევისა, რომელიც საკუთარ თავს დაუსახეთ. ნატოსთან ინტეგრაცია გახლავთ პროცესი, რომელიც ძალზე მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. რა თქმა უნდა, საბოლოო მიზანი ნატოში გაწევრიანებისა ეს გახლავთ საქართველოს მოსახლეობის არჩევანი და ჩვენ
ამ ძალზე რთულ გზას მიუყვებით, გზას, რომელიც გულისხმობს რეფორმირებას, სამხედრო სფეროში, ინსტიტუციური მშენებლობისა ქვეყანაში და დამერწმუნე თანამიმდევრული ნაბიჯები. Clearness of our messages and ჩვენი გზავნილების important strategic partners that will be able ერთობის სტრატეგიულ პარტნიორებთან შესაძლებელი გახდება ჩვენი ქვეყნისთვის მიღწეულთა უმნიშვნელოვანესი მიზანი and it is possible. უზრუნველყოფილ იქნას ხანგრძლივ ვადიანი სტაბილურობა და ასევე ჩვენ საქართველოს მოსახლეობას ღრმად გწამს ამის. Mr. Vice President, what are these red lines, Washington's red lines on Russia's, especially in regard with Georgia? And also you said რაც წელი ხაზები გააჩნია ვაშინგტონს რუსეთთან ურთიერთობაში against NATO members of the alliance. და ასევე ნატოს ალიანსის წევრების თვალსაზრისით როდის შეიძლება ჩაერთოს ამერიკის შეერთებული შტატები და რა რეაქცია მოყვება შესაძლებელ აგრესიას ნატოს წევრებისა და საქართველოს წინააღმდეგ რუსეთის მხრიდან და ბატონო პრემიერო გვაქვს თუ არა შესაძლებლობა ხომ არ გამოგვეწურა მოთმინების უნარი ნატოს წევრობასთან დაკავშირებით. Well, thank you for the question. The essence of the North Atlantic Treaty Organization is a mutual defense. That an attack შეთანხმების საფუძველი გახლავთ ცირთადი პრინციპი შეტევა თავდასხმა ერთ წევრზე გულისხმობს თავდასხმას ყველა წევრზე და როგორც პრეზიდენტმა მანამდე გააჟღერა და მე მასევე ჩემი ტურნეს ფარგლებში ხას უსვა კიდევ ერთხელ ამერიკა იმოქმედებს სუსტად იმის საფუძველზე რასაც აცხადებს საქართველოს რაც შეეხება მტკიცედ უჭერთ ხარ საქართველოს მისწრაფებას ნატოს წევრობისას და ჩვენ გავაგრძელებთ ძალზე მჭიდროდ მუშაობას ბატონ პრემიერთან საქართველოს თავრობასთან რათა გავაფართოვოთ და გავაძლიეროთ საქართველოს დაახლოება ნატოსთან რათა საქართველო ერთ დღეს გახდეს ნატოს წევრი ჩვენ მაღალ შეფასებას ვაძლევთ საქართველოს პროგრესს არა მხოლოდ ბოლო 25 წლის თვალსაზრისით არამედ უკანასკნელი 5 წლის the application for NATO membership. With regard to the Russian aggression in 2008, as we stand here today, Russian tanks parked on Georgian soil 40 miles from where the United States will continue ახლობით 40 კილომეტრის დაშორებით იმ ადგილიდან სადაც დღეს ვიმყოფებით და ამერიკის შეერთებული შტატები გააგრძელებს ხარდაჭერას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის გავაგრძელებთ თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროს განმტკიცებას საქართველოს და ვეცდებით რომ ძალღონი არ დავიშუროთ რათა მივახციოთ შვიდობიან მოგვარებას და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას. Thank you for question. აღიარებული საზღვრების ფარგლებში ძალიან დიდი მადლობა ბატონო ვიცე-პრეზიდენტო ძალიან დიდი მადლობა დასმული კითხვისთვის. ჩვენ ბრძანეთ მოთმინება და მე დავაკონკრეტები და მასწავლებ სტრატეგიულ მოთმინების უნარს. იქ სადაც დღესდღეობით ვიმყოფებით შემიძლია მოგახსენოთ რომ გაგვაშენო ყველა we have substantial package. ტექნიკური ინსტრუმენტი ნატოს წევრობისათვის ჩვენ ვახორციელებთ არსებით პაკეტს წარმატებით ვახორციელებთ ასევე მზაობის სტრატეგიული თანამშრომლობის პაკეტი ამერიკასთან რომელიც ასევე მნიშვნელოვანია და რამდენჯერმე ითქვა ამერიკის ხელმძღვანელობის და ნატოს ხელმძღვანელობის ხედვიდან რომ არც სხვა ქვეყანას არ გააჩნია საქართველოს გაწევრიანებაზე ვეტოს გამოყენების უფლება. ეს ეხება მხოლოდ ნატოს წევრებს
იმათვისაც სურვილი აქვთ გაწევრიანდნენ Thank you. გახდნენ თუ არა ნატოს წევრები. Spidol Nicholas Wall Street Journal. You talked about the new Russia sanctions bill as an example of US resolve in the face of Russia aggression. But didn't the Trump White House oppose this bill, fearing that it relinquishes presidential authority to Congress? What happened in this process that caused the White House to sign on? And Mr. Prime Minister, the U.S. intelligence community has concluded that Russia tried to interfere in our presidential election. Living so close to Russia, having dealt with Russia გადაწყვეტილება წარმოაჩენეს თავის პოზიცია რუსეთი ერეოდა ამერიკის არჩევნებში და გვაინტერესებს თქვენი პოზიცია ამ საკითხთან მიმართებაში. მადლობთ. პრეზიდენტი ტრამპი ხელს მოაწერს ახალ სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ უახლოეს პერიოდში. ჩვენ რა თქმა უნდა თავისებურად შეშფოთებული ვიყავით იმის და მოვისმენთ შეშფოთება კონგრესის მხრიდან რომ მოქნილობის ტრადიციული ელემენტები არ იყო ჩადებული იმიტომ რომ ეს გახლავთ ამერიკის საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი მიმართულება. თუმცა გაიარა რა წარმომადგენელთა პალატა უფრო დაიხვეწა აღნიშნული კანონპროექტი და ჩვენი აზრით მოცემული კანონპროექტი არა მხოლოდ კანონის სახეს შეძენს სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ, რომელსაც ჩვენი ადმინისტრაცია მხარს უჭერს, არამედ კიდევ უფრო გააღრმავებს არსებობს. და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს და სახელმწიფო დეპარტამენტს მისცემს შესაძლებლობას ასევე მოქნილობის საშუალებას წარმართოს ამერიკის საგარეო პოლიტიკა ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და სანქციების პაკეტზე ხელმოწერით პრეზიდენტისა და კონგრესის მხრიდან შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ პრეზიდენტის და კონგრესის ერთიანი პოზიციით გამოდიან და ის საკითხები, რომელზეც პრეზიდენტმა ვარშავაში ნათლად განაცხადა, შესულია ამ დოკუმენტების ჩარჩოებში, მაგრამ რუსეთი კვლავ აგრძელებს ესეთი ტერორიზმის ხარდამჭერის სახელმწიფოების ხარდაჭერას და რუსეთის ქმედებებს ჩვენ უპირისპირებთ ჩემ ვიზიტს პრეზიდენტის არ პოზიციას რომელიც ეხება ჩვენ მტკიცე ღირებულებებს და დარწმუნებული ვარ რომ მივაღწევთ უკეთეს ურთიერთობებს უკეთესი მომავალი გვექნება და უფრო მშვიდობიანი მსოფლიო. მადლობთ. პირველ რიგში ნება მომეცეთ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა რამდენად მნიშვნელოვანი გახლავთ უფრო ძლიერი ამერიკა საქართველოსთვის. ჩვენ ხმათ ვარ დაინტერესებული ამერიკის ძლიერებაში და მოხარულები ვიქნებით ვიხილოთ ძლიერი ამერიკა რომელიც წინ აყუდგება გლობალურ გამოწვევებს. საქართველოს ნამდვილად გაუჭირდება რუსეთის მხრიდან ჩარევის გაანალიზება. ჩვენი სადაზვერო საშუალებებით არ ქონდა საშუალება დაგვედგინა რუსეთის ჩარევის ნაბიჯები და ამერიკის ხალხმა თავისი გადაწყვეტილება გააჟღერა პრეზიდენტის არჩევით და ჩვენ ველით უფრო ღრმა პარტნიორობას ამერიკის შეერთებული შტატების ამჟამინდელ ადმინისტრაციასთან. მადლობა.